ყავას გავაკეთებ, თან გვიანია საკმაოდ არასამუშაო დროა, თითქმის 10 საათი დაიწყო და მე რაღაც თემებზე მინდა რომ თქვენთან ერთად ვისაუბრო. ყველაზე მნიშვნელოვანი თემა რა არის, იცი, რომ ბაია ძვირად ყიდის უძრავ ქონებას და რეალურად თქვენ რო იცოდეთ მე რამდენს ვესაუბრები მესაკუთრეებს, რომ უძრავი ქონება გაყიდონ თქვენთვის სასურველ ფასად, ვერ დაიჯერებთ და ვერ წარმოიდგენთ. გარდა მაგისა, ხშირად არის ხოლმე ესეთი გავრცელებული სტერეოტიპი, რომ მოდი ბაიას გავაყედინებთ და დავადებთ მაგალითად ცოტა შედარებით ძვირს. დაივიწყეთ ხალხო ესეთი რაღაცეები. წარმოიდგინეთ ახლა რამდენს მუშაობთ კვირის განმავლობაში და რამდენს მუშაობენ ჩემთან ერთად ჩემი გოგოებიც. შაბათ კვირას კი შესაბამისად ცდილობენ რომ დაისვენონ, ამიტომ ყველაზე ნაკლებად შეტყობინებებზე შეგვიძლია ხოლმე მაგ დროს რომ გავცეთ პასუხი. ზოგადად რა თქმა უნდა, თუ გვაქვს შეხვედრები და ექსკლუზიური კონტრაქტით, რაც გვაქვს გათვალისწინებული უძრავი ქონებები, ამაზე შაბათ კვირასაც ყურადღებით ვართ, მაგრამ ძირითადად ბევრ შეტყობინებას ვერ ვცემთ ხოლმე პასუხს, რადგან კვირის განმავლობაში ვიყოთ მეტად პროდუქტიულები. კიდევ ერთი პუნქტი არის ის, რომ რემონტებს აღარ ვაკეთებთ, თუმცა ინტერიერის დიზაინთან დაკავშირებით შეგიძლია მოგმართოთ და აუცილებლად დაგეხმარებით. კიდევ ერთი, არც იმაზე არ განიბრაზდეთ ხოლმე, თუ ყველაფერს ვერ ვიღებ ექსკლუზიური კონტრაქტით, რადგან ჩვენც გვაქვს რაღაცა კრიტერიუმები, რის საფუძველზეც ვარჩევ უძრავ ქონებას, რადგან მინდა ბაზარზე დავრჩეთ იმ ლიდერ კომპანიად, რომელსაც მხოლოდ და მხოლოდ საუკეთესო უძრავი ქონება აქვს. შორის ორი შვილი მყავს და კი ძალიან რთულია, თან იყო კარგი დედა და თან იყო სამსახურში 24 შვიდზე. იმის თქმაც მინდა, რა თქმა უნდა, რომ რუსეთი ოკუპანტია და ესეც არასდროს არ უნდა დავივიწყოთ. ხო მართლა ბანკთან დახმარება შემიძლია ნებისმიერ დროს, თუ გჭირდებათ სესხი უძრავ ქონებასთან დაკავშირებით, შემიძლია რომ გადაგამისამართოთ პროფესიონალებს, ანუ მნიშვნელობა არ აქვს რომელ ბანკს, თითქმის ყველა ბანკში გვყავს ადამიანი, რომელსაც ვენდობით. ძალიან დიდი მნიშვნელობა აქვს იმას, ვინ იქნება თქვენი კრედიტ ოფიცერი. ახლა მე ოფისში დავჯდები, რომ თქვენთვის მოვამზადო საინტერესო შეთავაზება. ძირითადად ახლა შეთავაზებები, რაც მექნება უკვე გაზაფხულიდან და თებერვლის ბოლოდან, შეეხება გასაყიდ უძრავ ქონებებს მშენებარე კომპლექსებში. ოღონდ ყველა ბინა თითო იქნება ინდივიდუალურად ამორჩეული, შერჩეული და სპეციალურად თქვენთვის შეთავაზებაში. მოკლედ, მე ძალიან მიყვარს ჩემი საქმე და იმედია თქვენც გრძნობთ იმას, თუ როგორ მიყვარს ის ყველაფერი, რასაც ვაკეთებ.